გამარჯობა მეგობრებო, მე ვარ გიორგი კლდიაშვილი და დღეს ჩვენ გადავიღებთ ქარმანგის მეორე ეპიზოდს. წინა ვიდეოში აქ გაგვიფუშტა მანქანა, დავიკვერით და გავაკეთე ეხლა უფრო კარგად არის. და ამასობაში თქვენ დაალაიქეთ ვიდეო, ავიყვანოთ მინიმუმ 7 ლაიქზე, რომ გამოვიდეს შემდეგი ეპიზოდი. თუ ეს ვიდეო 7 ლაიქზე გამოვა ხვალ მესამე ეპიზოდი. და გამოგვიწერეთ, ვართ 12 გამომწერზე და ავიდეთ 50 გამომწერზე ჯერ. წაობი ჩავიდეთ ჩვენ სახელოსნოში. რათი წავა? ისა მიეცი იმას ფული? ვის? აი მანქანა რო იმასქენ. მიცემულია კაცო. არ მიგიცია ბიჭო? არა. რატო უნდა ფული ახლა? აუ რაღაცამ გაჭედა. მეგობრებო, მოვედით ახლა საბაჯერ არ მოსულა. მანქანები რა არის, კაცო? ნახე რა გავაკეთე? ჩემი კაი, საშეძრო მეგობრო, დაინახეთ? ბიჭო, იმან დამირეკა რა. მე ვინ დაგირეკა? ხელოსანო მანქანის. მერე? მერე ფული მეიდანეო, თუ არა გიჩივლეფო. 2 საათზე ფული აუ, შაბა რა შავში, აი კარგი რა. რა? ბიჭო, მაგი კი 5000 ლარის ქე იყო, მაგი რემონტი რა, ჯერ ისედაც ჭირდა მეგობრო რაღაც ამანქანა შიგნით გაფუჭებული იყო და რა. ოხ, საბა რა. კაროჩე. ამის იგი არ ვიცის რა ჩვენ როგორ არის ხელოსანი, ჩვენ არა ვართ ეხლა და ფიქრობ ავიყვანოთ ვინმე. მე? არა, ვიცხა. აუ აქ მანქანა ყოფილა თან გასაკეთებელი. ჩემიც. მე ვიქნები დირექტორი. დირექტორი არა, ის იქნები, გაჩერდი. რა ვქნათ? მე ახლა 2 საათში ფული საიდან მოვიტანოთ? გავიქცეთ. საერთოდ არ გვაქვს ფული. დავიმალეთ. მოიცა, მართლა გვიჩივლებს იკაცი? რა დაურიგე და კითხე. მოიცა 2 საათის შემდეგ რა სიზამს გავხდა. 2 საათის შემდეგ მეგობრებო დაგიბრუნდებით პატარა ხანში. გავიდა 2 საათი მეგობრებო და ჯერ არ რეკავს. ბიჭო დამირეკა. სად იყო? მე ზევით იყავი, ლაპარაკებოდი და ასე მითხრა რომ ძაღლობა გეზებს უკეო. პოლიციელები გვეძებს უკვე? კანეშნა. აუ საბა რა გითხარ. რა ვქნათ ეხლა? დაგიჭერენ. დავიმალეთ. წამოდი, ვიცი, სადღაც ერთი დასამალი და იქ წავიდე და დაიმალე და მერე მე ჩამოვალ და გავარკვევ თუ ხდება რა. აი წამო. წავედი. დაგიბრუნდებით მეგობრებო რო ჩავალ. ჩამოვედით მეგობრებო. ჩუბი ვარ გეი, მაგრამ. შები კარგად ხო ხარ? აა ხო მაინც. მოქცეულიყავი, წესი არ და არის, ახლა აქეთ იმაშობლა. დაალაიქეთ მეგობრებო ვიდეო და გამომიწერეთ, რომ ავიდეთ 50 გამომწერზე. ეხ საბა შენ რა გითხარი? ბიჭო, ახლა შენ სახლში უნდა შევიდეთ, ახლა უეჭველი და ისე იგი უნდა იმასხო, წამოვიყვანოთ ბენ. რატო? აუ სპრინტერი, რატო და ბიჭო, ახლა იქ არ ვერ ივაგებს, არ წაიყვანო. დაგურდა. აუ, პარკიშკებია, გამოსაცვლელი იმენა უჭირს ას. აქ გავჩერდე თორსა. წამო, ბიჭო. სა, ზევით კიდე? ნახევარი გზა არ გადავიღე, მგონი აზრი არ ქონდა. წავი. აუ, აქ სად უნდა გაჩერდე ხა? და ეს ახალი გარეცხილი მანქანა, მე მგონი გაწრიანდა. აგე ეს მანქანა და ამას ხლას ჩაგარტან და გაყიდე. არა, ვინა, უნდა გაყიდე, შე დებილი ხოა. კაროჩე, ორი მანქანა რა ჩემ ფეხივათ მინდა. სიტყვები ხალხი გვიყურებს, აქ არა, რა იყო? ხო. აქ იქნება რა ჩემი. აქ იქნება. კაროჩე, სად იძინო? ამაში და დაიძინება რა. აი. და მანქანასაც ეხლა ლუტოვებ, ხო ხედავ, უკვე ზემნაშია მანქანაც. სად შეყავს? მოვაძე და რა. მოვაძე. ოიცა, მერე გორდეებადა რა უქნა. კაი, იყავი და ჩავალე ქალაქში, კაროჩე რა. რატო? ბიჭო, იმ ხო მავიყვანო ის? რა? ხელოსანი. მე აქტური? შენი გამოჩენა პატარა ხანი არ იქნება, სანამ ფულს არ ვიშოვით. კიდე გაცილები. რა თმიდა, ვი გაცილება? შიდობით. საკელე ამიდანე ბიჭო. მეგობრებო, რო ჩავალ ქალაქში დაგიბრუნდებით. ჩარნი. მეგობრებო, ჩამოვედი ეხლა, აუ ბენზინიც გამითავდა თან. არ დავტოვო სანე გზაში თუ არა. ოხ, ამ საბამ რა შარში გაიხვია ეთავი, რა უნდა და გადაეხადა ე ფული. და პრინციპში საქონდა მაქვს საცოდავს ფული. ახალი მაქვს. აი დაურეკოთ, ან ვიღაცა დამირეკა წეხანა, განცხადება დავდე რა. რომ ასე და ასე არის. გვინდა გვესაჭიროება ხელასავით თქვა და ვიღაცამ ნომერი დამიტოვა. მომწერა და მოდი იმას ვიზა. დაურეკა. ტუ ტუ ტუ. ტუ. ალო, გამარჯობათ, მე ის ვარ, რა ქვია, რომ ვაქირავებ სახელოსნოს რომ მინდა. ალო! ვაიმე. ვაიმე. და რა თუ პირობები წაგიყენებთ, კარგი პირობები, კარგი ის არის, სამსახური იქნება და ხელფასი. ხელფასი როგორც ყოველთვის, კვირაში არა. 500 ლარი იქნება თვეში რა. ცოტა. ცოტა როგორა, კაცო? ცოტა. ვა, კაი 550. ცოტა. 600. კაია. ხო, მისავარს ჩაგიგდებთ. ლოკაცია ჩაგიგდო და მისამართს ვერ ჩამიგდებ, ტელეფონი არ მაქვს. აბა რა თინი გირეკავთ? ნოკის. აუ. კარგი რა. აუ ეს ვინ იყო მეგობრებო? გიჟია ვიცხა. აუ ვიღაცა მირეკა. ალო საბა. ალო ბიჭო მე ვარ. საბა ტრიაშვილი, მისნობდა შეიძლება. კაი ბი რა იყო? ბიჭო. რა? დამიჭირეს. აუ ჩემი კაი. დამააგენ ბიჭო. პოლიცია. ჩემი. და აი და მოდი როზე კომისარიაში გიბარეფო. ოხ საბარ შენ რა გითხარ და კიდე გადაობის იმაზე ხარ? რა გადაობს, არ გადაობს, მოდი ამომაკითხე მაინც. მანქანა დატოვეს იქ? აგერა გდია. აგერა, ხო? სადაც იყო იქა? აუ, საბა. კარგი ბიჭო, ხო მოიცა, რა ცხავს ვიზავდა. მანქანა რო გავყიდოთ ვიმა მანქანა. ვის? მაგი ვი. რომელი? წეხარათ ირაცი. ფორდი? ხო. გავყიდოთ? ბევრი ხო მყავს? ხო, კაი, კაი. აუ, ხო გითხართ, მეგობრო, რაღაც კაი არ იქნებოდა, დაიჭირეს ბიჭოს. რა უნდოდა ერთი მოქცეულიყო. მე მგონი ამ ციხეში არ მოიცა ვნახო. ვაიმე, ბენზინი გამომერია. ვაი. ჩაქრო. აუ, ჩემი კაი. ეს გინდოდა ახლა კიდე? აუ, ჩაქრო მე. აუ, ეს მინდოდა კიდე. აუ. კარგი, მერე ჩავასხებ, მოვატანებ ვიღაცას ბენზინს. კარგი მეგობრებო, დღეისთვის ეს იყო სულ. ეს ვიდეო თუ ავა დღეს 7 ლაიქზე, დღეს ვიდაიდება მესამე ნაწილი.